გამოვართმევ ინტერვიუს ამ ორ მშვენიერ დაიწყება კვინის აეროპორტში. შემიძლია თუმცა ხარია ცხოვრება, რომ აი მეგობრებო. ჩვენ დღეს მივდივართ იზმირში. იზმირში. დიახ, არ მოგესმათ. იზმირში. ჩვენ შევიძინეთ ბილეთები რიზე სტამბოლის მიმართულებით. ყველაფერი კარგად მიდიოდა მანამ, სანამ ბევრი ვინერვიულე. ბევრიც ვიტირე. ვერ ვაძლევინებდი ბილეთებს, ვერ ვეკავდი საქართველოდან თურქეთის ცხელ ხაზზე და ბოლოს ჩემ ძმას ასეთი იდეა დაებადა. აკრიფა თურქეთის ცხელი ხაზის ნომერი, დარეკა და ქალის ხმით, ანუ ჩემი ხმით ელაპარაკა ოპერატორს და ბილეთები გადააცვლევინა. აი, ამიტომ გვეჭირს გადაჯდომა, ეხლა კი ჩაუჭექით ვიდეოს და არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა. 3 საათი დარჩა ფრენამდე მეგობრებო, და რიცვავს გიო. რასო? ჯეკს, ჩვენ წყალზე ვართ. ჯეკს დელა მადალენი. აი მეგობრებო, მე დღეს ჩამოვართმევ ინტერვიუს ამ ორ უმშვენიერეს ადამიანს, მშვენიერებს კი არა, არაჩვეულებრივ. არაჩვეულებრივ ადამიანს და შევეკითხები რა განწყობით არიან ეხლა რომ მოემზადონ თვითმფრინავისთვის. აბა, როგორი განწყობით ხართ, ბატონო შალვა? განწყობით? განწყობა რა არის? ბატონო გიორგი, თქვენ? ძალიან უმაგრეს აი ეხლა გადავიდეთ კითხვით შემდეგ ჩვენს თანამგზავრთან, ჩვენს მეგობართან, ჩვენს კპილის ექიმ. მადლობ, მადლობ, დიდი მადლობა. კარგით, როგორია შევეკითხებით ეხლა მისი განწყობა? ჩემი განწყობა არის ვაუ, იმიტომ რომ საზოგადოებას ამიდივარ ისეთან ერთად, ისეთ საზოგადოებას ერთად, რომ სიტყვებიც არ ყოფნის. ნამდვილად არ შემიძლია არ დავეთანხმო მეგობრებო და შემდეგ კადრში დაგებრუნდებით. მოგესალმებით მეგობრებო, დილა იწყება ართვინის აეროპორტში. ჩვენთან არიან ჩვენი მეგობრები, სახელგანთმული მზუბზუელი ჩვენი თანამემამულე ბატონი იშტებეგ უკაცრავად, უკაცრავად. გოგობერიძე, რომელიც წარმოდგენილია ეხა თქვენ ვისი ლუქი გაცვიათ? მე იშტე ისე გოგობერიძეს. ძალიან კარგი, ეს საპიჩი გავაკეთო. ვიდეოები გველის. მეგობარი, აქედან ვიწყებთ. შემიძლია მეგობარსაც გავესაუბროთ ერთი ორი სიტყვით, გამარჯობათ. როგორ ხასიათზე ხართ? ორივეს რო ყვითელი ძალიან მაგარი განწყობით. ცოტა ხმამაღლა. მოუთმენლად ველოდებით, როდის ჩავფრინდებით? ჩაგეკითხებით თუ შეიძლება, სად მიბრძანდებით? ჯერ იზმირში, შემდეგ? შემდეგ იზმირი სტამბოლი. ერთი შუა სახლში გამეეჭენია ხა. სახლში გამეეჭენია ხა ჩარა. აქვე მინდა გადავიდე არაჩვეულებრივ ადამიანებთან, ჩემი უახლოესი მეზობელი, უახლოესი ძალი. მეზღვაური პიროვნება, რომელმაც ყველა თითქმის ყველა კომპანია დააზარალა. ეხლა შევდივართ აეროპორტში. ცოტა ხანი რაღაც საქმე გვაქვს გოგოებს. არაფერი ისეთი, რომელიც ნახეთ არავინ არ არის. 3 საათი არის ფრენამდე დარჩენილი და შესაბამისად არავინ არ იმყოფება, მხოლოდ ჩვენ ვართ. აი მეგობრებო, ჩვენი სამოგზაურო ლუქები. მოკლედ, ჩეკინი გავიარეთ წარმატებით. და ეხლა უნდა გავიაროთ მეორე ჩეკინი. აი ესე ველოდებით. ეს დაგვრჩა გასავლელი. რამას კარგ ყავას ადუღებენ რიზეში. ძალიან მაგარი ყავაა და აი მოხარული ვარ მე. საერთოდ ყავა განისაზღვრება ადამიანებთან ურთიერთობით. ვაუ, ყავა კიდე დალევდით ანუ ამ ყავას? აუცილებლად. გავითვალისწინებთ. თქვენთან როგორაა საქმე ბატონო გიორგი? ამირჩევნია აჭარული სუმბათა ყველაფერს ჯობია და დალიე და შეირგე და რა კაია. ეს ლატე, კაპუჩინო ჩვენ არ ვიცით. გიო, თქვენ რას გვეტყვით? გემრიელია ყავა? Ay teşekkürler sağ ol benden geliyorsun. აბა, ქალბატონო მარია, თქვენ რა სიტყვით ყავაზე? ძალიან ცხელია. გემრიელია? ნორმალური. თქვენ სვამთ ყავას? რა? თავიდან მკითხე. გემრიელია ყავა? მე არ ვარ ყავის მოყვარული ადამიანი. ეს რამაზი შემომატენა თავი ჩიკა. თქვენ ბატონო შალვა, ყავას რო არასდროს არ სვამთ, როგორია რიზეს ყავა, აბა? 10-დან 5-ს დაუწერდით რა. დიდი ხათრი. აი მეგობრებო, მოვედით უკვე აეროპორტში. შემოვედით და ველოდებით თვითმფრინავში დაჯდომას. აი Turkish Airline და Pegasus-იც აქ არის. მოვიდა. აი რიგი მეგობრებო. მაინტერესებს, ნუ ძალიან. იმიტომ რომ შეეხება როგორ ბურღავენ ტვინს რიგში. ეს საკვალია და არ შეიმჩნია. ანუ გადააჩენე. ლევანი გვიყვარხა ლევო. ლეო. გული ეციე რა გინდა კაცო. რიგში ველოდებით ჩასხდომას. და მივდივართ იზმირში. იზმირში მივდივართ და იზმირიდან სტამბოლი. რა, მე ვარ მომხრე დავიბრუნოთ ისევლე ტრაბზონამდე საქართველო ჩვენია. რას ვარ არანაირი რიგი ჩვენი საქართველო. შიდა ფრენები გავაკეთოთ. აუცილებლად, აუცილებლად. აქეთ რა ხდება მეგობრებო? შეშურდათ და მათაც იღებენ. აქეთ შემოხედე, ჩვენ გეტყვით, რომ ჩვენ აქეთ გიორგი ძალიან მოწყენილი. დაიღალა ლოდინით, ეძინება. რას გვეტყვით? ძალიან მეძინება. სიზმრებშიც კი შენზე სტამბოლში რომ ჩეხვალ რას აპირებ? ცოლი უნდა მევიყვანო. ცოლი? ვინაა შენი? მარიამი ქვია და გვარს არ დავასახელებ და ბოლო ორ ციფრს. ამ გოგოზე ხო არ საუბრობთ? აი. ჰა? არა, მაგაზე არა, სხვას. ეს ჩვენთან არ არის მეგობრებო, ეს შემოპარულია საიდანღაც, არ ვიცი საიდან. მეგობრებო, სულ რაღაც 25 წუთი დარჩა. როგორი განწყობით ხართ? გიო შენ? ჩვენ უნდა გასვათ კითხვა გინდა თვითმფრინავში? თვითმფრინავში გინდათ? ჯობათ მე მინდა წარმოვთქვა ორი სიტყვა იმაზე რომ მესალმებით მეგობრებო, ეხა მიდის ჩვენი ჩასხდომა პეგასუსის კომპანიაში რეისი PC 3271. ჩემთან არიან ჩემი მეგობრები დიწვერა, ამაზონის კოდალა და შპილი იზ მადეინ ბზუბზუ. მეგობრებო, ჩამოვედით იზმირის აეროპორტში, გაჩვენებთ. ძალიან ლამაზი აეროპორტია. კირა თამაშობს ბურთს. კლეთ მივირთვით ცოტა საჭმელი. თავად ბედნიერები. ცოტა დაღლილები ვართ, მაგრამ ბედნიერები უკვე. არ ვჩერდებით დღეს. და ველოდებით უკვე მოვა ჩვენი ჩასხდომის დროც. კაი ყოფენა? წავიდეთ კიდე თვითფრენავით? ესეც მეორე ფრენა, მეგობრებო და უკვე ჩავალთ. 4. აი 15. გამოვედით სტამბოლში და მივდივართ სახლისაკენ. ლეთ მეგობრებო, გუშინ ისეთი დაღლილები ვიყავით. სამწუხაროდ ვერაფერი ვერ გადავიღე, მივედით და დავიძინეთ. ეხლა გამოვედით, არის სადღაც თერთმეტის ნახევარი, მივდივართ მეგობრებს უნდა შევხვდეთ და იქედან მივდივართ კუნძულზე. აი მოვედით, მივაკითხეთ სასტუმროში. აი რამაზი მიესალმე ჩემს მეგობრებს. გამარჯობა. ეხლა მოვლენ დანარჩენებიც და წავალთ ერთად. აი მეგობრებო, შევიკრიბეთ ყველა და წავედით. მეგობრებო, აქვე მინდა გითხრათ, რომ წინ გვაქვს 2 საათის გზა ავტობუსით, მეტროთი და გემით. ყველაფერს რა თქმა უნდა გზადაგზა გაჩვენებთ. წავედით, მივდივართ მეგობრებო. სად მივდივართ? სტამბოლის ცენტრ ნიუ-იორკ სიტის. გავჩერდით ცოტა ხანი. ეწერიან ბიჭები, ჭიდულობენ რაღაცებს. აი მეგობრებო, შემდეგი ტრანსპორტი არის მეტრო. მეტროპოლიტენი. გადაწილებული სამწუხაროდ ადგილი არ მოგვიწია. მუშინ რომ ორში რომ ვიყავით ის გაშერება. დაუქნია ხელი. ეხლა ჩავედით ძალიან ქვემოთ. ვერ ვხედავთ, მაგრამ წყლის ქვეშ ვართ. ამოვედით გემზე. Bekle. აი მეგობრებო, დაიძრა გემი. და წავედით კუნძულისკენ. არა? მეგობრებო, მოვედით კუნძულზე. გამომხედეთ. გამოვედით. აბა დამეჯახა. ლამაზია. აი მეგობრებო, ვარჩევთ ხილს, ბოსტონეულს, რაღაცებს და მივდივართ კუნძულზე. ვარჩევთ რაღაცებს. მიდი, მარი, ჩაალაგე. ეს მეორე ფოტოგრაფი ყავს. თქვენ რას აკეთებთ, ბიჭებო? თქვენ რას ყიდულობთ? ყიდულობ კიტრი პამიდორს. სტამბოლში ფუმიდის დაგემოვნების გარეშე არ იქნებოდა და ძალიან გემრიელია. ძალიან კაია მართლა. სიდადეში მოაქვს გემოები. ხო. შენ წარი უკეთესად მეგობრებო, დღეს ჩვენ წამოვედით კუნძულზე, არა იმიტომ რომ, ნუ რა თქმა უნდა გავერთობით და რაღაც პიკნიკი უნდა მოვაწყოთ, მაგრამ თან ყველაზე მნიშვნელოვანი არის გიორგი, აი ამან უნდა თხოვოს, უკან მოდის მარი, მარის ხელი. მარიაზე არა საერთოდ და დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. თავს ყოფ შარში მიშველეთ. გადივიქით. მოკლედ, ეხა შიგადაშიგ გაჩვენებთ მარის როგორ არ არის აზრზე არაფრის. აი როგორ მოდის უხარია ცხოვრება, რომ კუნძულზე არა და დღეს მისი ცხოვრება სრულიად ამოყირადება და შეიცვლება. გონია ვერ ვთხოვდებიო. მაგრამ დღეს ეს ის დღეა. ეს არის მეორე მარი. ეს უკვე გათხოვილია, მას არავინ არ თხოვს ხელს. არ გაიგოს მარი. აი ამას უნდა თხოვენ ხელი. აი იმან. მიკროფონი მაქვს მეგობრებო, ძალიან ჩუმად საუბრობ, მას არანაირად არ ესმის, რომ იცოდეთ. მოკლედ, ეს არის მარი, მეორე მარი. აი ესე ვუთხარი. ჰაით მეგობრებო. მარი არის ჩვენი ულამაზესი გოგო. ეს არის გასათხოვი სხვათა შორის. არც წყალი, არც კიბე, არც კაცი. არაფერი ამას არ აქვს. გამომდივარ ყველას გამოვკითხავ დღევანდელი დღის შესახებ. ვაიმე მოგიდე! გამოვკითხოთ ბიჭებიც ახლა რას აპირებენ. როგორ აპირებს გიო? ხელის თხოვნას ვნახოთ. მარე შენი ლაპარაკი. დღეს არ იცი რა გელის. სანამ ბიჭებსაც გამოვკითხავ, აბა როგორი განწყობაა? ძალიან მაგარი არაჩვეულებრივი განწყობა აქვს. მარიზე თქვა რამე. მარე წინ სიურპრიზი გელოდება. აბა გიორგი შენ რას გვეტყვი? რაზე? და გადასარევ ძალიან მშვენიერი. მივესალმებ. დღეს მარის და გიოს ცხოვრება იცვლება. ძალიან კარგი მე. უყურე სტამბოლის ხედები და აი მეგობრებო. რა მარი? მოჩვენე აბა როგორი ვიდეო გადაიღეთ. გადმოიწეროს. მეგობრებო, ეხა დავაყენე ვითომ ვიდეოს უღებ და ეხა ვიტყვით რომ მარე ხელი უნდა გთხოვოს გიორგი. რას ვიღებ, რას იღებო და გაიგებ ცოტა ხანში. აი რამდენი ბარგი მიგვაქვს მეგობრებო. საპიკნიკოთ. მოვედით კუნძულზე. ძალიან ლამაზი, აი აღფრთოვანებული ვარ მეგობრებო. ძალიან ულამაზი, ნახეთ რამდენი ხალხია მეგობრებო, აქ არის მაგიტები. შეგვიძლია პიკნიკი გავაკეთოთ ჩვეულებრივად. აქეთ გვაქვს ზღვის ხედი. იქ ჩავალთ, ეხა ჩვენ ჩავალთ აქ. მაგათ რა სილამაზეა, ვაიმე. აი მოაქვთ ჩვენი მაყალი, ამაზე შევწვავთ მწვადებს, ბარბიქიუს, რაღაცებს. გიორგი შენ არ დაგავიწყდეს ხელი გაქვს სათხოვნელი, როგორ განიცდის? როგორ ნერვიულობს? შაკო, შენი აზრით განიცდის გიორგი ხელის თხოვნას? ძალიან ემოციურია რა, შეცვლილია ეს ბოლო ორი დღე რაც ჩამოვიდა სტამბოლში, ძალიან ემოციური გახდა. გეთანხმები, მარიც ვაფშე აზზე რო არ არის. ვაიმე, ერთი სული მაქვს. როდის მოხდება ეს ყველაფერი, მეგობრებო? აი მეგობრებო, ჩვენი ადგილი ვიპოვეთ და აქ დავჯდებით. აქ იქნება ყველაფერი მოხდება. უი, უი, ბარი აქ არის უკაცრავად. მაგრამ მაინც აზზე არა. მარი, დაგვიქნიე ხელი. ორივე. ვიყიმები და ხელს მიქნევ. ბატონო გიორგი, მოგწონთ აქაურობა? აი აღფრთოვანებული ვარ რა. სიხარულს უბრალოდ სიტყვებზე არ მყოფნის. საიდან? თქვენ სასწაულია. არ მომწონს საერთოდ. ჩემი აზრით არ მომწონს. ჩემი აზრით. აი მეგობრებო, მიმდინარეობს მაყალის გამზადება. ჩვენი პროფესიონალი მეგობრები აკეთებენ. ფრთხილად. ეს ხორცონი ინთება ქართულად და არა თურქულად. ეს ადამიანი იმდენს შრომობს მოკლედ. აი მეგობრებო, ვაწყობთ მაგიდას. სამწუხაროდ პური დაგვავიწყდა და ზურა და გიო წავიდნენ. მოიტანებენ. მანამდე მე გაჩვენებთ ულამაზეს ხედებს. თუ მოხვდებით სტამბოლში, აუცილებლად ეწვიეთ ამ ადგილს. ულამაზესია, უამრავი ხალხია, ყველა ერთობა, ცეკვა. აი შვილიანო დედიკოებო, ასევე არის ამ პარკში ბავშვების გასართობიც. დიდები აქეთ ერთობიან, ნახეთ. კირა, სად ხარ დე? ვაუ, პრინცესის კოშკია, თუ რა არის დე? მოგწონს? როგორ მოგწონს, აბა მითხარი? ძალიან. კაია თურქეთში გართობა? კი. თურქეთი ჯობია თუ ბათუმი? ბათუმი. ყოჩახ კი, ბათუმი ნამდვილად ჯობია, მაგრამ ესეც არ არის ცუდი. აი მეგობრებო, სამზადისი ჩემი ქმარი აკეთებს. ფრთები, ბარკლები, ფილე, რაღაც სოსისები. მოკლედ ეს პატარა ბანანები უნდა გავსინჯოთ და აი რამაზი, რომელიც აგემოვნებს უგემრიელეს ტკბილ მარწვს. როგორია აბა? არაჩვეულებრივი მარწვია. ასე მგონია მარწვის ხიდანაა მოწყვეტილი. მარე, მოგეწონა ბანანი? ძალიან ტკბილია. ძალიან ტკბილია. და ძალიან გემრიელი. რა ლამაზი ხარ, იცი? მადლობა. ჯინდეთ მოგეწონება. დავიწყეთ. ვიდეო არ დაადე. დავიწყეთ უკვე. ვეროვდა მაიდადები. ეს ჩემმა ძმამ გამიკეთა. ქორწილებში როა ვიდეო. ეს მოგვიტანეს საჩუქრად, მეგობრებო. რამაზი ისე ქენი რომ გადავატრიალო. ეცადე ახლა თავიდან. ეს არის ჩემი პირველი ჭიქა. პირას დავით. ჩემი პირველი ჭიქა. ა? შეგინახო? ჩემი პირველი ჭიქა და მესამე კათხა. ჰეიბელია და ჰეიბელი ადარდე. გიო, რატო არა? დილემაო და რა ქნას ამას? აი, 1 2 და 3. გაიფინეთ. შეტრიალდი. შეტრიალდით იქეთ მხარეს გახედეთ აბა. უკა ზურგისა. იქეთ მხარეს გავხებ. სადაც გინდა? იგეთ. აგე ჯობია. გამოდით. რამე გააკეთეთ. იქეთ მხარეს ჯობია ჩემი აზრით. იქე უკან გახედეთ. უკან გაიხედე. შემოbrunდით გაიბრანჭეთ. მასე არ მოკიდო ხელი. შეტრიალდი გიო შენ ცოტა. ორივე შეტრიალდი. ასე ახლოს მოვიდანო? გავიდა მილოცვები აბა მილოცვები. And we'll go, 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 go. If you're ready, like I'm ready. 'Cause it's a beautiful night. We're looking for something dumb to do. Hey, baby, I think I wanna marry you. Is it the look in your eyes? Or is it this dancing? კიდე გაიმეორეთ. აღარაა ბეჭები. ჩვენებთ, აი, რო გიყვებოდით. ესე ჩვენი დედოფალი სტამბულელი. გაგიზარდა? სტამბულში ერთი ქორწილი ვიყავით. შემაგვიერთდა. ლერმონტოვ. გვეღირთა. უღელში. სიძე. მაგას ვაჩუქებ ძმა? ამას კი. ჩასადებს. ეს მარის მიაგე შეინათა. მოდი. აი, მეგობრებო. Yes. მეგობრებო, ჯობია დღე აქ დავასრულოთ ჩვენს დედოფალთან ერთად. მადლობა ყველას. და ხვალიდან გავაგრძელებთ ვლოგებს. კარგად. აუ ამას Ada. ათი. ეს. აქეთ მოიწიეთ. ზურა გადის. ბრავო! ჩვენ საზოში დიდი თუ პატარა ოფერობდა შენზე ამაყობდი ამის და აბარა ხანდაბი კარგი არა დილ-დილებოდა შენი ფანჯარა ვოცნებოდი ფერა მოყვეპარა ჩვენ სუბანში ყველა რჩება პატარა ყვავი თუ გაროდას შენ ჰეი! ჩემი თავი მაშინ დამდედანა სხვას რომ გაუღიმა მე კი არა მოგება ცნობა ანიშანა დავივარდავებ შარა მეუბნება ყველა შეკეშალა უკარებას გონა იდა შეკეშოდა ეი ჯარა გავიდა შარა აქ უშიმონი არ გვეკიდოს ბისმილა თქვათ ყველა. ჩა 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 ნოს კი აქ და ახლა მე. მე კი არა ვაუ! ჩემი ისე ჩემთან ბაფერარა, ჩემი ისე ჩემთან ბაფერარა. სხვას კი არა არა, უნდა გავაკეთო. ოპა! ლა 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 უცნობი ლა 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 უძლია მაგარი და მარცხნივ ზაგარი მადუს გავმარჯოს! ტრაბზონამდე საქართველოა! ლურჯი და თეთრია მუდამ შენთან ვარ იმიტომ რომ შენ გუნდზე მეტი ხარ. ალე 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 აი ასე მეგობრებო, სტამბოლში პირველი დღე ერთი ლამაზი ხელის თხოვნით დასრულდა. სიმღერაში კი გემი თურმე გვასწრებს. გალ გალ. იო. გემი გადის და ბოლო გემია უნდა მოვასწროს. ვიღაცა გალი ჩემი ბიჭს ეჩხუბება. არ შემიძლია ეს რო არ გადავიყო, მოვყევით წვიმაში. წვიმს, მაგრამ სათვალეები მაინც საჭიროა. ეს ახლა წაიღო უკვე. აღარ გათხოვილი. ჩემის და ჩემთან რა ფერა რა.